שיחה תושבות כאן גבות שם, תקבות שם, תקבות שם, תקבות שם, תקבות שם, תקבות שם, תקבות שם. אני מדרוב, אירו אלקשי דידי מדרוב מן המוגחסן, מוצאו מסתויס, ופרו סורת, פירו אלקשי מן הדרוונדיר דרי מוגילוצות, אי, ראליס נציונליזמי, רא, רודסץ מן הנינוס חת את הדדגבי, אי רק זנובץ קאפט, אי סליס נציונליזמי, רא, אי רז זנובץ יחדה מצבומים. רודסץ שלדיוואר ציוניס טרזר שידה, רסת חידאו, טרד, ის ჯვარი, რომელიც ღვთისმშობელმა გადასცა წმინდა ნინოს და წმინდა ნინო ჩამოიდა საქართველოში და იმის მერე მთელი ჩვენი სამყარო დაკავშირებული ამ ჯვართან, აი ეს არის ნაციონალიზმი. აი ეს გრძნობა, ეს ემოცია და ამ ემოციით გამოხატული სიყვარული, გნებავ სიძულვილი, ეს ცოტა პოეტურად მოგვიგო. აი ეს არის ნაციონალიზმი. ნაციონალიზმი მე ძალიან მომეწონა დავითის გამოსვლა. Ну, ძალიან ზოგიერთ რამეში არ ვეთანხმები, მაგრამ ხა ვფიქრობდი რომ ეს ნაციონალისტი ნაციონალიზმს ხომ წარმოადგენს მეთქი. ეხა დიდი ხნის მანძილზე მუშაობდი ნაციონალიზმის საკითხებზე და მინდა გითხრათ რომ ნაციონალიზმის განმარტება როგორც ასეთი რუსული და გერმანული ლექსიკონების გარდა ფაქტიურად არსადარად უარყოფითად. ესე იგი აი მაგალითად ამერიკის ენციკლოპედიაში. ნაციონალიზმი არის გონების მდგომარეობა დამახასიათებელი განსაზღვრული ხალხისათვის, რომელთაც აქვთ ჰომოგენური კულტურა, ცხოვრობენ ერთად ჭიდრო კავშირში განსაზღვრულ ტერიტორიაზე და აქვთ რწმენა თავიანთი გამორჩეული არსებობისა და საერთო ბედის წერისა. ამ ხალხს აქვს ურთიერთანაგზნობის ღრმა შეგრძნება და ლოიალობა საკუთარი ჯგუფისადმი. ნაციონალიზმი აყენებს თავისი ჯგუფისადმი ერთგულებას უფრო მაღლა, ვიდრე სხვა ერთგულების ლოიალობას და მოითხოვს სიამაყეს ამ ჯგუფის მიღწევების გამო. ესე იგი, ასევე დადებითად არის ბრიტანულ ენციკლოპედიაში განმარტებული ნაციონალიზმი, ფრანგულში პეტიტ ლაროუს თუ სწორად გამოთქვა, ასევე ის სხვებში, სხვებთვის. ეხა დღევანდელობა ისეთი რამ მოიტანა თანამედროვე 21 საუკუნემდე, აი ერთ მნიშვნელოვნად ნაციონალიზმის იდეოლოგია არ უნდა გამორიცხავდეს რომელიმე იდეოლოგიას. საერთოდ ზოგადად სახელმწიფო ინტერესები და განსაკუთრებით ეროვნული ინტერესები ისეთი რამე არ რომ შეუძლებელია ერთ მნიშვნელოვნად იყო აი რაღაც ეს და აი რაღაც გარკვეულ მომენტში მაინდამაინც რადგან ხარ ნაციონალისტი აი მაინდამაინც რადგან ვიღაცამ 300 წლის წინ დაწერა ნაციონალიზმის შესახებ რომ აი ნაციონალიზმი ასე უნდა გააკეთოს მაინდამაინც ასე უნდა გააკეთოს ნაციონალიზმი თუმცა მე მინდა დავაზუსტო აი მე ამ შემთხვევაში მინდა გამოვიდე როგორც ეროვნული იდეოლოგიის ასე ვთქვათ წარმომდგენი რა თუ კი ამის უფლებას მოწევთ ეროვნული იდეოლოგია სულაც არ ნიშნავს კიდევ ამობ რომ რაღაც ჩარჩოებში ჩასვლა. თუმცა თავარი მიზანი, თავარი რაც გვინდა, ეს არის ჩვენი ერის მარადიული არსებობის უზრუნველყოფა, ჩვენი მოსახლეობის სოციალური კეთილდღეობა, ჩვენი კულტურის მაქსიმალური განვითარება და ახლა რაღაც ფუნქციის შესრულება, რომელიც ყველა სოციალურ ერთეულს, მათ შორის ქართულ ერს შეიძლება ქონდეს დაკისრებული კაცობრიობის ისტორიაში და მომავალში, აი ამის შესრულება არის ეროვნული იდეოლოგია. აი ეს არის ჩვენი მიზანი. ეროვნული იდეოლოგია, ანუ ისეთ ნაციონალიზმზე ცოტა მეტია ეროვნული იდეოლოგია უკვე დღეისათვის. იმიტომ რომ ეროვნული იდეოლოგია შეიძლება მოიცავდეს და მოიცავს კიდეს ინტერნაციონალიზმს უსათუოდ, ქრისტიან დემოკრატიულ თქვათ ღირებულებებს, ტრადიციონალისტურ ღირებულებებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნაციონალიზმის ლიბერალურ მიმართულებას, ნაციონალიზმის კონსერვატიულ მიმართულებას და ასე შემდეგ. ანუ უმთავრესი ნაციონალიზმისთვის დღეისათვის არის ეროვნული ინტერესების რეალიზაცია. ეროვნული ინტერესების რეალიზაცია, როგორც დავითმა თქვა, შეიძლება ინტერნაციონალიზმის თაც შეიძლება ქრისტიან დემოკრატიი თაც, მაგრამ აი ეროვნული იდეოლოგია, ანუ ფართოდ გაშლილი ნაციონალიზმი გვასწავლის ერთ რამეს, გვეუბნება ერთ რამეს, ჩემი აზრით, და ეს მინდა თქვენთან ერთად გავმიხილო, რომ ეროვნული იდეოლოგია არის ერთგვარი დოპინგი, რომელიც ერს აძლევს საშუალებას გამოვიდეს გაჭიროებიდან. ეს არის იდეოლოგია, რომელიც აი ადამიანს გნებავთ ერს სისუსტის პერიოდში, ეუბნება რომ ის ძალიან ბევრი რამის გამკეთებელია. ეს ამის დანიშნულება, ეს არის მთავარი დანიშნულება ნაციონალიზმის გნებავთ ეროვნული იდეოლოგიის. დღეს მე ძალიან ხშირად მომისმინე, ხო არ გადავაჭარო. მალე დავამთავრე, მე
კიდე ესე იგი მე ხშირად მომისმენია რომ ჩვენ რაც არ უნდა გავაკეთოთ ამერიკაში როგორც იყვიან ისე იქნება. ჩვენ რაც არ უნდა გავაკეთოთ როგორც მოსკოვში და ვაშინგტონში შეთანხმებიან ისე არა ბატონო. არა. ჩვენ ისე უნდა გავაკეთოთ რომ ესე არ იყოს. მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ვარ ძალიან ცირე რიცხოვანი ხალხი, ჩვენ ამის შესაძლებლობა გვაქვს. ჩვენ შეიძლება ეს ამაღლებული ის ფორმით მომდის ამის გააკეთება, მაგრამ მე ამაზე მე მაქვს არგუმენტები. 94000 ვიღავ. როდესაც მოვიდა 400000, 500000, 600000 გოტიეს სხვა ამბობს, ის რა ქვია, სომეხ ისტორიკოსი სხვა ამბობს და ასე შემდეგ. ჩვენ შევძელით მათი დამარცხება და ჩვენ შევძელით ისეთი სახელმწიფო ჩამოყალიბება, რომელიც იყო ნაციონალისტური და ინტერნაციონალისტური კავკასიაში. რომელიც იცავდა დაღესტნელების, ჩეჩნების, ოსების, სომხების ინტერესებს, მათ რელიგიას იცავდა. ხო გახსოვთ სომხები ის 1500 სომეხი გაწყვიტეს თურქებმა და ჩვენებმა პასუხი გასცეს, იმიტომ რომ სახელმწიფო იცავდა იმ სომეხს. ანუ ჩვენ ეს შეგვიძლია. თუმცა ამისათვის საჭირო არის გავიცნობიეროთ, რომ ეს სახელმწიფო ჩვენია, ამ სახელმწიფოს პატრონი ჩვენა ვართ და ჩვენ გვაქვს იდეოლოგია, რომელიც არის ერთგვარი დოპინგი. ქვის ახლა სუსტად ვართ, დავეცით, დავუშვათ, რაღაცა დაგვამარცხა, მაგრამ აი გავიხსენოთ ეს იდეოლოგია და ჩვენ შევძლებთ. ამ იდეოლოგიაში შედის წარსულის ღირსებები, ჩვენი ნიჭი და მომავლის ფუნქცია. გვაგებთ. სულ ეს არის მოკლედ. კარგი, კიდევ ერთი საკითხი საკუთ მნიშვნელოვანი, რომელიც ყველა იდეოლოგიას ახასიათებს, ანუ სახელმწიფოსა და მოქალაქის ურთიერთობა. სახელმწიფო და მოქალაქე. დავითს ერთ პატარა რაღაცაში არ მე და ვეთახმო, რამოდენიმე ჩამოუწეგე, ამაზე მე ვიტყვი და მე ერთმანეთს არ დავეთახო რაღაცებში. ნაციონალიზმი არ არის სხვაერების დაპყრობის იდეოლოგია. ამ იდეოლოგიას ქვია შოვინიზმი. მე გნებავთ აი ისევ ამ განმარტებებს მოგიტანთ, გნებავთ ზვიად გამსახურდიას განმარტებას და ზოგადად ასეა მიღებული რა. რო ესე იგი იმიტომ კი არის პრობლემა სხვაერებს რომ აი თავისი ნაციის განვითარება უნდა. იმიტომ რომ ეს არის სიძულვილი სხვაერების. ეს სიძულვილი სხვაერების არის შოვინიზმი და ნაციონალიზმი არ არის. ნაციონალიზმი არის საკუთარი თავისუფლების წყურვილი, საკუთარი ერის განვითარების წყურვილი. ეხლა რა შეიძლება როგორ უნდა მიმართოს, როგორი დამოკიდებულება უნდა ქონდეს მოქალაქეს და სახელმწიფოს? რა თქმა უნდა ჰარმონიული. ყველა მოქალაქე არის თანაბარი. თანაბარუფლებიანი აბსოლუტურად ყველა მოქალაქე. აბსოლუტურად ყველა მოქალაქე. მიუხედავად მისი ეროვნებისა, მიუხედავად მისი ვთქვათ სქესისა, კანისფერისა და ასე შემდეგ. მოქალაქე ის სახელმწიფო, ჩემი აზრი ესეთია რა. მე ცოტა სოციალური სახელმწიფოს მომხრევა, ცოტა კი არა ძალიან მომხრევა. მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფო უნდა შეუქმნას ადამიანებს კეთილ დღეობა ფსიქოლოგიურ, ეთნიკურ საკითხში მათ შორის. და ასევე უნდა შეუქმნას სოციალური კეთილდღეობა. იმიტომ რომ ადამიანს თუ ბათინკები არ აქვს ამ თავში, ის ბედნიერი ვერ იქნება, რაც არ უნდა ის რა ქვია დემოკრატიული ის ტელევიზიები ქონდეს და ის რა ქვია დემოკრატიული და სამართლიანი სასამართლო. ეს ერთი კეთილდღეობა და ფსიქოლოგიური ეთნიკური ის რა ქვია ეს კმაყოფილება. და მეორე მოქალაქეს ვალდებულია რომ სახელმწიფოს ემსახუროს. იმიტომ რომ ეს ცხოვრება მარტო სურვილებით არ არის, ხო? და ის სურვილებზე არაა და ის ჩამოყალიბებული. ეს ცხოვრება ზოგადად არის როგორც ვალდებულებები, ის უფლებები. ამიტომ მოქალაქეც ვალდებულია ემსახუროს იმ სახელმწიფოს და აი ხა ცოტა მინდა ხაზი გაუსვა ეს საკითხი აუცილებლად წამოიჭრება, რომ სხვა ეთნოსის სხვა წარმომადგენელი სხვა ეთნიკური ის ეთნოსების წარმომადგენლების დამოკიდებულება სახელმწიფოზე. ყველას უნდა ესმოდეს, ჩემი აზრი ესეთია რა, რომ ამ საქართველოს ამ შემთხვევაში სხვა თავისი ჩამომყალიბებელი ეთნოსისათვის სხვა სასიცოცხლო არეალი არსად არ აქვს. არ აქვს. და ამიტომ აქ უნდა განახორციელოს მან თავისი შესაძლებლობები, თავისი მოთხოვნილებები. და აი ამ შესაძლებლობების და მოთხოვნილებების განხორციელებაში აბსოლუტურად არავინ არ უნდა შეუშალოს ხელი. რაც არ უნდა ფიქრობდეს და როგორც არ უნდა ფიქრობდეს, მან უნდა გაითვალისწინოს ეს. და მე და ერთ რამეში კიდე არ დავეთახმო, დავიც რომ საქართველოს ეროვნული უმცირესობები არ არსებობს. არის მხოლოდ ერთი ეროვნული უმცირესობა, ეს არის აფხაზი. სხვა ყველა, აი დავუშვათ სომხები, ქურთები, ოსები, ესენი არის სათვისტომოები.
ეროვნული უმცირესობა შეიძლება იყოს ის ეთნოსი, რომელსაც ხვაგან არ აქვს თავისი რეალიზების საშუალება, თავისი კულტურის რეალიზების საშუალება. ეს არის აფხაზი. და აი სომხებს, ნუ ქურთებს შეიძლება ჩავთვალოთ, იმიტომ რომ არა ჯერჯერობით სხვაგან რეალიზების საშუალება და ამიტომ დანარჩენებს ყველას აქვს თავისი სახელმწიფო, ოსებს აქვს ну, რაღაც სახელმწიფო წარმონაქმნი რუსეთში, სომხებს აქვთ საკმაოდ ძლიერი სახელმწიფო, აზერბაიჯანელებს აქვთ და ასე შემდეგ. თუმცა, აქვე მინდა ხაზი გაუსვამოთ. ჩვენ რომ ვამბობთ და ვასხვავებთ, ეს სათვისტომო და ეროვნული უმცირესობა ეს უფლებებს სრულადაც არ ზღუდავს. ეს სრულად არ ნიშნავს, რომ არ უნდა იყოს სომხური თეატრი დაუშვოთ, რა. ეს სრულად არ ნიშნავს, რომ არ უნდა იყოს სომხური წიგნების გამოცემა აკრძალული არ უნდა იყოს ასე შემდეგ. მოკლედ ჰარმონია ისევ და ისევ სახელმწიფოს დამოკიდებულებაში და სრული უფლებები. ასე იგი როგორი იყო კითხვა? ანუ დღევანდელ როდესაც დღეს ეს პოპულარული ლიბერალური ხედვა, ამდენად წარმოვიდგენთ ნაციონალიზმის განვითარება ევროპაში, კონკრეტულად საქართველოში. მე ისევ ფიქრობ, რომ ყველანაირი ლიბერალიზმი, ჯერ ლიბერალიზმი საკმაოდ დიდი დამსახურება ასე აქვს ლიბერალიზმს სოციალურ ისტორიაში და ლიბერალიზმი ყოველთვის როდესაც ძალიან ვითარდება და მიდის რადიკალურ და უზომო ასე ვთქვათ საზღვრებს ხსნის, გინდა თუ არ გინდა მე მოგრუნება ხდება რა და გინდა თუ არ გინდა მე რაღაცაი ანტილიბერალისტური ან ნაციონალისტური ან კონსერვატიული ან სოციალისტური ასე იგი სურვილები შემოდის. ყველა საზოგადოებაში, მათ შორის ევროპაშიც რა. ანუ ჩემი აზრი ესეთია, რომ ლიბერალიზმი და ნაციონალიზმი ხო, შეიძლება თანამშრომლობდეს, ასე ვთქვათ, ნაციონალიზმი უნდა იყენებდეს ლიბერალიზმის მიღწევებს, თუმცა ლიბერალიზმის, აი აბსოლუტური ლიბერალიზმი, სმის, ასე ვთქვათ, შემოტანა ქვეყანაში ჩემი აზრით შეუძლებელია, იმიტომ რომ ყველას უნდა ესმოდეს, რომ აი ჩემი მუშტის თავისუფლება სხვისი ცხვირის სიახლოვეს უკვე ჩერდება რა იმის იქით ჩემს მუშტს აღარ აქვს თავისუფლება მაგრამ მე თუ მინდა მუშტის ქნევა და ამას ვამტკიცებ და ვარ უმცირესობაში და გინდა თუ არა მინდა მუშტის ქნევა და თქვენ უმრავლესობა რატომ მიხსნით ამ მუშტის ქნევათ რატომ არ მარტყმევნეთ თქვენ ცხვირებში მაშინ აი ამას კანონი უნდა არეგულირებდეს იმიტომ რომ მე ხშირად მინახავს რომ უმცირესობები ან ლიბერალიზმის გადამეტებულად მოყვარულები არ ღვევენ სხვების უფლებებს. ამიტომ ჩემი აზრით ახაც ზომაა რა საჭირო. ეხლა რაც შეეხება ურთიერთობებს, აი დავითმა კარგად თქვა, სხვა ქვეყნებთან გამორიცხულია, რომ ნაციონალისტური იდეოლოგიის მიმდევარი 21 საუკუნეში, ხა შეიძლება ესეთიც იყოს ვიღაც საქართველოში, რომ უარს ამბობდეს ურთიერთობაზე უცხო ქვეყნებთან. იმიტომ რომ უცხო ქვეყნებთან ურთიერთობა ეს არის ის რა ქვია, ჯერ ცივილიზაციის გაცვლა, მე თანამედროვე ტექნოლოგიების, კულტურის, ლიტერატურის, ყველაფრის რა მოკლედ და ჩვენი სახელმწიფო, როდესაც ძალიან ძლიერი იყო და ძალიან ასე თქვა, შეიძლება ითქვას, ნაციონალისტური იყო და როდესაც მესიანისტური იდეოლოგიის უზარმაზარი ისენი იქნებოდა, ლიტერატურული და სხვა ძეგლები, მაშინაც ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი კულტურა მდიდრდებოდა ბიზანტიური, სომხური, სპარსული ის რა ქვია სხვადასხვა ფოლკლორის მეზობელი ფოლკლორის ეს რა ქვია მიღწევებით მეზობლების და ასევე ახლაც ასე იქნება იმიტომ რომ ეს არ გამორიცხავს თუმცა ჩემი აზრი ესეთი ამაზე შეიძლება მე გველაპარაკა მაგრამ აქვე ჩავთავ რომ მაქსიმალურად უნდა შეეცადოს რომ სახელმწიფოს ქონდეს კვების პროდუქტები თვითკმა აი კვების პროდუქტებზე მაინც არ უნდა იყოს სახელმწიფო მაქსიმალურად არ უნდა იყოს დამოკიდებული სხვაზე რა. აი ეს არის ამაზე მე შეიძლება სხვა დროს ვაპარაკოთ. კარგი, მაგ კიდევ ერთი ესეთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ეკონომიკური საკითხი, ანუ რას გვთავაზობს ეს ორი ხედვა ეკონომიკის განვითარების მხრიდან. ესე იგი ეკონომიკური მდგომარეობა ძალიან განსაზღვრავს ასე თვითონ ქვეყანაში მშვიდობას. ერთში არ დავეთანხმები, რომ ეკონომიკური ჩავარდნა წარმოშობს მცირე ერების ნაციონალიზმს, მცირე ერების ნაციონალიზმს ჩვენ ხელს არ უშლით. ასე ვთქვათ, ქართველები მრავლესნი ვარ. ისე უმინდა უთხრა, რომ ნაციონალიზმი არ არის დრული დამოკიდებულება სხვა ერებისადმი. დანარჩენი ყველაფერში ვეთანხმები და მე ვფიქრობ, რომ
საერთოდ ნაციონალისტური დამოკიდებულება ასეთია ჩემი აზრით 21 საუკუნეში ასეთი უნდა იყოს ჩემი აზრით რომ რა თქმა უნდა ჩვენ დამოკიდებული ვართ სოფლიოს შემიმდინარე ეკონომიკურ პროცესებზე ჩვენ ღია უნდა ქონდეს თქვათ ეკონომიკა სოფლიოში ну სხვადასხვა ესე იგი პროცესებისათვის თუმცა и რაღაცნაირად შეზღუდვებიც უნდა კონდეს იმის თომ რომ სოფლიოში მიმდინარე პროცესებმა არ გამოიწვიოს დაუშვათ ისეთივე ცუდი პროცესები როგორც შეიძლება უცხოეთში მოხდეს და ჩვენი ეკონომიკა უნდა იყოს იქითკენ მიმართული რომ სოციალური სახელმწიფო უნდა იყოს ჩამოყალიბებული სადაც ადამიანებს ექნება წეგანვამბო თქვი ბათინკის ყიდვის საშუალება აი მაქსიმალურად აი ამ ეს აუცილებელია ყოველი მოქალაქისათვის და წეგან თქვი და უნდა გაუხსვა ისევ ხაზი რომ საქართველოს უნდა ეცადოს აუცილებლად უნდა ეცადოს რომ საკვები პროდუქცია მაქსიმალურად ქონდეს რაც შეიძლება მეტი მაქსიმალურად საკვებით დაკმაყოფილებული ქონდეს თავისი ეკონომიკა ეხლა უამრავი კატასტროფები ხდება რაღაც ბუნება იცვლება სად რა მოხდება სად რა იქნება ზოგიერთ სახელმწიფოს როგორი მომავალი ელის ზოგიერთ სახელმწიფოს რა რევოლუცია ელის ან რა დამოკიდებულება გვექნება იმ სახელმწიფოსთან რომელიც დღეს შეიძლება მეგობრული ახალ შეიძლება არ იყოს მეგობრული ჩვენ და ამიტომ მასზე არ უნდა იყოს დამოკიდებული ყოფილა საქართველოს ისტორიაში რომ რაღაც მარილიო რაღაც რაღაც დათმობაზე წასულა იმერეთის მეფე იყო ესეთი შემთხვევები ასე რომ მარილი შეიძლება გქონდეს რა ასე ვთქვა რომ იმ დათმობაზე არ წახვით რა ან კიდე მარილი უნდა გქონდეს რომ ის ხმები არ გაყიდო და ასე ვთქვათ რა. აა ეს არის უმთავრესი და ახლა მაღალი ტექნოლოგიების ხრივ ჩემი აზრი ესეთია. საქართველოს აქვს ესეთი ინტელექტუალური პოტენციალი, რომ მაღალი ტექნოლოგიების ათვისებაზე ჩვენ მაგათ უნდა ვიმუშაოთ რა და ჩვენ ამაში შეგვიძლია რომ რაღაც წარმატებებს მივახციოთ. ჩვენი ეკონომიკა ჩემი აზრით უნდა იყოს ესე იგი სოფლის მეურნეობაზე დამოკიდებული და მაღალ ტექნოლოგიებზე, ასევე სხვა სხვა პატეკონები სხვა დარგების განვითარებული უნდა იყოს. ბატონო ჟურნალიზმის პირობებში მოხდება თუ არა საქართველოს ზოლიდება, ზოლებთან ურთიერთობის გამწვავება ფორმულკოდ შეიძლება მასთან რამე პრობლემის ყოა შეგვიძლია ერთი განვითარებას. წეღანას თქვი და ეხლაც უნდა გავიმეორო რომ ნაციონალისტური ხელისუფლების არსებობის შემთხვევაში, იმ შემთხვევაში თუ ეროვნული იდეოლოგიით მართული ან გაჯერებული თუ როგორც გნებავთ, როგორც გამოვთქვათ, ხელისუფლება ეყოლება საქართველოს, საქართველოს უარს რა თქმა უნდა არ ეტყვის მეზობლებთან ურთიერთობას, უარს არ ეტყვის აუშვათ ევროპასთან, აზიის ქვეყნებთან ურთიერთობას. იგივე ეკონომიკური თვალსაზრისით და სხვადასხვა თვალსაზრისით, იმიტომ რომ ავტარკიაზე წეგან ხა წეგანას თქვი და ხას ვარო ავტარკიაზე არ არ ფიქრობს. ეკონომიკის თვალსაზრისით და ზოგადად ხა პოლიტიკური ჩაკეტილობა, რასაც იძლევა საქართველოს კავშირმაც კარგად გვაჩვენებს. ასე რომ ეს გამორიცხულია რა ესეთი რაღაცა რომ უარის თქმა ყველაფერს. ეს ნაციონალიზმის იდეოლოგია სულადაც არ მოითხოვს ამას. და წეგან ეს კითხვი იმ კითხვასაც ერთი სიტყვით უპასუხებ. ეს გლობალიზაცია ძალიან დიდი საფრთხეა, თუმცა გლობალიზაციასაც შეიძლება ჩვენ წინ დაუდგეთ ისე იმ იდეოლოგიით, რა იდეოლოგიაზეც მე თქვენ გესაუბრებით, რა? ამ გლობალიზაციას ჩვენ შეგვიძლია დაუდგეთ წინ ჩვენი ეკლესიით, ჩვენი კულტურით. საფრთხე ერთგვარად ემუქრება ცირეებს გაქრობის, მათ შორის ჩვენს გვემუქრება. საფრთხე ემუქრება საქართველოსში არსებულ დაუშვათ ცირეებს აფხაზებს ემუქრებათ, ასევე იმ სათვისტომოებს, რომლებიც დღეს ჩვენთან არის და თუმცა აქვს სახელმწიფოები, მათაც ემუქრებათ. და ამ საფრთხეების დროს ისევ ამბობ, რომ ეს ეროვნული იდეოლოგია, ეს ნაციონალიზმი, ეს არის დოპინგი, რომელიც გაძლევს საშუალებას, რა? გაძლევს საშუალებას, რომ შენ იარსებო, რომელიც გავალდებულებს საშუალებას, რომ იარსებო. მე მაგალითად მინდა, რომ ქართველები 100 წლის მერე ისევ შეიკრიბონ ამ აუდიტორიაში, ისევ ამ ენაზე ისაუბრონ. он უფრო ბედნიერები იყვნენ რა თქმა უნდა და უფრო ასე ვთქვათ კარგად უზრუნველყოფილები სოციალური თვალსაზრისით და ანთროპოლოგიურად მინდა ბატონო რომ ისევ ასეთები იყვნენ უფრო ლამაზები კიდე რა როგორც აი დღევანდელი ახალგაზრდობაა და როგორც დღევანდელი საქართველოს უმრავლესობა ეს არის ნაციონალიზმი
ეს სულაც არ ნიშნავს, ხა მე მინდა წავიდე და აზერბაიჯანელები გავწვეტო და დავიპყრო და ეს სულაც არ ნიშნავს ამას. გამორიცხული. იმიტომ რომ ნაციონალიზმი კარგად იცის, ომში ჩართობა თუ თავდაცვაზე არ არის, საკუთარი ინტერესების აუცილებელი თავდაცვაზე თუ არ არის საუბარი, ომში ჩართვა ეს არის იმ გენეტიკური რესურსის განადგურება, რომელიც გენეტიკური რესურსისათვისაც არსებობს ნაციონალიზმი. კიდევ ერთი საკმაოდ საინტერესო შეკითხვა ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანისათვის ნაციონალიზმი ცოტა ვთქვათ უარყოფით სტერეოტიპებით არ იქნება რამდენად რეალური იქნება ამ პრობლემის მოგვარება ჩვენთვის. ესე იგი წეღან თქვი და ისევ მინდა გავიმეორო რომ ესე იგი ნაციონალიზმი მოდი უწოდოთ ეროვნულ იდეოლოგიას, იმიტომ რომ ფართო ცნება. ეროვნულ იდეოლოგიის ასე ვთქვათ მიმდევარი ხელისუფლების ის სათავეში ყოფნის შემთხვევაში როგორი უნდა იყოს ჩემი აზრით მიდგომა ამ ტერიტორიებზე. პირველ რიგში დავით არ მინდა დავეთანხმო ამაში რომ ავტონომიის ჩამოყალიბების უფლება შეიძლება ვთქვათ სხვადასხვა სათვისტომოს მიეცეს საქართველოს. ეს გამორიცხულია, იმიტომ რომ ეს მათთვისაც უარეს იქნება, იმიტომ რომ ისინი ვერ მოახერხებენ ინტეგრირებას ჩვენ საზოგადოებაში, ვერ მოახერხებენ ინტეგრირებას იქ, სადაც რომელი ეთნოსის ნათესავებიც არიან, იქნებიან გამოკიდეული საში და ეკონომიკური თვალსაზრისით და სხვა პოლიტიკური თუ სხვა თავისი სურვილების რეალიზების თვალსაზრისით იქნება მათთვისაც უარესი და ნუ ჩვენთვისაც ეს ნუ მიუღებელი, ეს არის კიდევ ამ ერთადერთი სასიცოცხლო სივრცე, რომელიც მოგვცა ჩვენ ღმერთმა და ჩვენ ამ სივრცეს ვერაფერს დიდებით ვერ დავთვალოთ. ეხლა რაც შეეხება ამ მათთან ურთიერთობას, დავითი მართალია რომ ჩვენი ეკონომიკა ძალიან განვითარებული უნდა იყოს და უნდა იყოს მიმზიდველი, უნდა აღდგეს კავშირები, სახალხო დიპლომატია. თუმცა ეს შეიძლება ვერ დავეთანხმები რომ სამხრეთ ოსეთი არა, ჩემი აზრია ესეთი რომ ჩვენ ამას უწოდოთ ჩრდილო ქართლი. ეს ახალი ტერმინია და ნუ ამაზე სხვა დროს ვიმსჯელობ. ან შეიძლება უწოდოთ სოხუმის ოლქი და ცხინვალის ოლქი. სოხუმის ოლქისა და ცხინვალის ოლქის ცხოვრებლებთან ჩვენ ძალიან ესეთი ფაქიზი დამოკიდებულება უნდა გქონდეს. რა თქმა უნდა, უნდა შევთავაზოთ ძალიან სოფლის გასაგონად და ვთავაზობთ კიდეს ძალიან დიდ უფლებებს დღევანდელი ხელისუფლების არსებობის პირობებშიც. კი. ზუიად გამსახურდიას ხელისუფლების არსებობის პირობებში მაგალითად ჩვენ აფხაზებს გაუყავით პარლამენტი და სრული კმაყოფილება იყო მათი მხრიდან, თუმცა მე აქ რო გადატრიალება მოხდა და კონსტიტუცია შეიცვალა და ჩვენ თავს ხელში ასე თქვა დანა გამოუსვით ეს კონსტიტუცია, შევწყვიტეთ რომელი კონსტიტუციაც ასე თქვა ამაგრებდა აფხაზეს, თუმცა ისიც ასე ის არის რა, ნაძალადოვი საქციელი ყო მათი მხრიდან. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეთი მექანიზმები არის. არსებობს სხვადასხვა მექანიზმები საქართველოს სახელმწიფოებრივი წყობილებისა, რომელზეც ახლა მე დღეს რომ ვისაუბრო ძალიან გაგვიგზელდება, შეიძლება შევთავაზოთ აფხაზებს, რომლებზეც შეიძლება დაგვთანხმდნენ. გარდა ამისა. წელან დავითმა თქვა, რომ რუსეთთან არის მიბმული. მიბმულია, იმიტომ რომ ოკუპირებულია რა. აი, ოკუპირებული რომ არ იყოს, მიბმულიც არ იქნება რა. ერთი რამე მინდა გითხრათ. ესე იგი, ეს იყო მეფის რუსეთის არსებობის პირობებში და სომეხთა ერთმა ნაწილმა ფული გადაიხადა და სთხოვეს თავმართებელს რომ ლორეს ოლქი, რომელიც ახლა სომხეთის შემადგენლობაშია, მიერთებინა ერევნის გუბერნიისათვის. და ესე იგი დასხდნენ 4 სომეხი, 3 ქართველი, 2 რუსი, 1-2 ებრაელი, ნუ ქართველი უცერესობაში იყო ეკონომიკური თვალსაზრისით იმჟებს. და აღმოჩნდა რომ ლორეს ოლქი ეკონომიკური თვალსაზრისით უფრო მიმულია გინდა თუ არ გინდა კომუნიკაციური და სხვა თვალსაზრისები თბილისზე ვიდრე ერევანზე და დატოვეს მერე რაც მოხდა იცით თქვენ. ახლა აფხაზეთი და ჩრდილო ქართლი ცხინვალი რომ გინდა თუ არ გინდა უფრო მიმული უნდა იყოს ლოგიკური თვალსაზრისით, ეკონომიკური თვალსაზრისით საქართველოსთან, ხო? ახლა ამაზე ლაპარაკი არ არის რა. ეს არის არამარტო ის პრობლემა, რომ ჩვენ დაუშვათ მათთან რაღაც ურთიერთობები გვაქვს გასარკვევი. ჩვენ გვაქვს გასარკვევი, მაგრამ თავარი ეს არის რუსეთის ფაქტორია რა. რუსეთი არის დღეს სოფლიოში ბოლო იმპერია, ბოლოტების იმპერია, სამწუხაროდ კი დაიშალა, მაგრამ ისევ რაღაცნაირად ისევ არსებობს, თუმცა ალბათ შემდგომში
მასაც ნუ რაღაც ევრის დემოკრატიზაცია და რუსეთის დემოკრატიზაციის შემთხვევაში ჩვენ ტერიტორიებს დავიბრუნებთ, გარდა ამისა კიდევ ამოფრო უნდა ვიმუშაოთ აფხაზებთან და ოსეთთან, ჩვენ მათ უნდა შევთავაზოთ ის, რაც ყველაზე მეტად შეიძლება. ისინი თავიანთ ეთნიკურ სახეს კარგავენ. მალე აღარ იქნებია რა. აღარ იქნებია. 12 სკოლა იყო ცხინვალში და 12 სკოლიდან 10 იყო ოსო. ეხა ეს რამდენი სკოლა არის? კითხო ცხინვალებს, სათუთ რამდენი ოსი სკოლა? ჩილოთოსეჩი. ოსურის გათვლითი ჩილოთოსეჩი ოსურის სკოლა საერთოდ არ არსებობს. არ იყო და ჯარში მყავდა ამხანაგი ოსი. ოჯონიკიძები და რაღაცაზე რომ ლაპარაკობდი, დამცინა უცებ აქცენტ მეუნება. უცებ აქცენტ მეუნება რა ეს ოსი. თქვი я кажу с этим. Что у меня акцент? А у тебя нет акцента, потому что ты уже не ассистент, ты уже русский мёртв. А я грузин. Да, цремлеби замоуვიდა. მეორე მაგალითს გეტყვით რა. ერთი მეგობარი მყავდა ჩეჩენი. ლაპატიეთ, ეს საინტერესო. ჩემი აზრით და მოვიდა ერთხელ და კი აი ნუ ლექსი დავწერო მეუნება და მეთქი წამეკითხე. და თან არ დაგაუჩნდა თუ ჩეჩენი იყო, ყოველთვის დამოკიდებულება ჰქონდათ რა რუსებისადმი უარყოფითი და რომელსაც ბავშვობაში რუსმა ჯარისკაცებმა მოუკლეს, ესე იგი ძმა, პატარა ძმა. თვითონ იყო 6 წლის და ძმა იყო 4 წლის და ხელი კრეს გადავარდა მდინარეში დაიშო სიძულვილი ქონდა. დაწერა ლექსი, რომელიც იყო, ესე იგი სულ ჩეჩნების გმირობაზე და მიკითხავს რუსულად. და მე უთხარი, რომ რატომ მიკითხავ რუსულად, მეთქი ის ხო რუსულად. ესე გაყურებული მიყურებდა. წავიდა და რუსით ცემა მე. ხოდა არა ძალიან სასტიკაცემა, მე თან ისე ძალიან სასტიკაცემნი ხომ და მე უთხარი და ის ჩვენი დამოკიდებულება რა არის? დაロცვილო აფხაზები და ოსები. თქვენი ენა რო არსებობს დღეს, ქართველების დასახურებაც არის, იმიტომ რომ ინსტიტუტები არსებობდა საქართველოში, რომელიც მათენებს იყო მათ დოქტორებს, ასე ვთქვათ, დოცენტებს და ასე შემდეგ უყალიბებდა და ასწავლიდა. ეს ქართული ბუნება. ხა წეგან ბოდიში ცოტა გამიგზელდა კიდევ ის ნაციონალიზმის უარყოფითი თვისებებზე დავითი რო ამბობს. ნაციონალიზმის უარყოფითი თვისებები, ნაციონალიზმი შეიძლება გადაიზარდოს ნაციზმში. კი, ბატონო, ასე ინტერნაციონალიზმის ყველაფერი შეიძლება გადაიზარდოს, მაგრამ აი მუსოლინი ეს დოლფუსი გახსოვთ თუ მოკლეს 34 წელს 1934 წელს ავსტრიის ის მოკლეს კანცლერი ნაცისტები. და ხო და ნუ მოკლედ მე ანშლუსი და რაღაცა და ეს მუსოლინი იტალიის ფაშისტური მოძრაობის ლიდერი აფრთხილებდა მსოფლიოს, რა საოცარი ფაქტია რა. მსოფლიოს აფრთხილებდა რომ იტალიური ნაციონალიზმი ეს ნორმალური მოვლენა არის. ძალიან კეთილშობილი და რომის ამიტომ კულტურიდან ამოზრდილი. გერმანული გერმანული ნაციონალიზმი, ნაციზმი ბარბაროსული მოვლენა არის. ხა მე შეურაცხყოფას გერმანელებს არ ვაყენებ, რა თქმა უნდა. ძალიან ფრთხილად იყავითო. მოდი გავაკეთოთ კოალიცია, რომ ჰიტლერი დროზეო გავაჩეროთ, თორე ისო მთელ სოფლიოს დაუცხებს ოსს და მე მასთან მარტო ვერაფერს გავხდები. მაგრამ სოფლიო მიატოვე მე მუსოლინი ხა მუსოლინსაც არ ვაქებ, რა თქმა უნდა. და ის გახდა მე მოკლედ სოფლიო პოლიტიკაზე დიდად არის დამოკიდებული ყველაფერი. მაგრამ ასე ვამ ხასიათი, აი ნაციონალიზმზე რო არის ლაპარაკი. ერის ხასიათს და ნაციონალისტური მოძრაობის თუ ეროვნული მოძრაობის ზოგადად, რა, ნაციონალისტურს ნუ ვიხმართ, ეროვნული მოძრაობის ლიდერის ხასიათი ძალიან დიდად მნიშვნელოვანი არის ყველაფერში. იმიტომ რომ ქართული ერის ხასიათი შეუძლებელია რა, რომ აი რაღაც დანაშაული ჩაიდინოს. ერთი ფაქტი თუ შეიძლება ერთად არ აღწერთ. ესე იგი 1616 წლის აჯანყება იყო, თუ არ ვცდები. და მოკლედ ღვთელს შეურაცხყოფა მიაყენეს სპარსელებს. იცით ხა თქვენ როგორ შეურაცხყოფას მიაყენეს. და მევიდა ჩოლოყაშვილთან და უთხრა რომ აი ესეთი შეურაცხყოფა, ნუ მოკლედ ეს იყო კატასტროფული შეურაცხყოფა რა, რაც მაშინ გააკეთეს სპარსელებს. და იმათმა ვიც ჩამოასახლა სპარსეთის შაჰმა კახეთში, ქართველები გაგიჟდნენ, ნუ გადაირიმნენ, ეს იყო ყველაზე დიდი შეურაცხყოფა რა, ესე იგი აი დედა შეგვაგინეს რა. აიღეს ხმლები. ელების ის რა ქვია, ტომი იყო ჩამოსახულები კახეთში, გაწყვიტეს დედაბუდიანად გაწყვიტეს რა. ნუ ვერ მოითმინეს, ეს აფექტის მდგომარეობა იყო. მაგრამ მერე წამოვიდნენ ქართისკენ და იქაური თათრების ტომებს მიარდგნენ და ეს ქართული დროში დახვდა მოლა.
ამ ჩვენ ჯარს და უთხარ რომ მე თქვენი ვარ. თქვენი ძმა ვარ. ის იმათმა რაც გააკეთე, ის რა შუაშო. ქართველებმა აი ესენი ჩაიხუდნენ, გადაიხუდნენ, გაჩერდნენ. ანუ რაზე ალაპარაკი? თუ ყველაფერი ჰარმონიაში იქნება დამოკიდებულებაში, ჩვენ და ჩვენი დამოკიდებულება, ქართველების დამოკიდებულება, ყოველთვის ტოლერანტულია და არასოდეს აღყოფილია და უშოთ ნაცისტური. ძალიან საინტერესო იყო და ახლა ცოტ დაგმოს თუ რაიმე დამატება. ერთი ძალიან პატარას ჩავართო, ჩართვას პატარას, სუ პატარას მაპატიე. ერთი ძალიან საინტერესო ფსიქოლოგიური მოვლენა არსებობს საქართველოს ისტორიაში ესეთი რა. ესე იგი, აბსოლუტურად დაშლილი სახელმწიფოს ხელისუფლების სათავეში, რაღაც ორდენის მსგავსი რაღაც გაერთიანება, ცდილობს რომ მოიყვანოს 16 წელს ჭაბუკი დავით აღმაშენებელი მოიყვანეს კიდეს და ააწყო რა ქვეყანა გაერთიანა, რაღაც ტერიტორიები, დიდი თანამეგობრობა შექმნა. უნიტარული სახელმწიფო ჩამოაყალიბა და მოძლიერდა. ერთ-ერთ წამყა სახელმწიფოდ იქცა მსოფლიოში. უცბად რა ხდება მალე. ძალიან მალე. მაქსიმალურად, აი როგორ გითხრათ რა, დემოკრატიული თუ ლიბერალური თუ რაც გინდა დავარქვა, თანამედროვე ცივილიზებული კულტურული სახელმწიფო იქნება. სადაც სახელ აი ყველგან აი ჩვენს ჟანთა აღწერებს უწერია რომ ესე იგი ხელმწიფენი მე არა, ხო, არა, კარავზე არ ვამბობ. რას ვამბობ, იცი? ყველა ეთნოს თავისი, აი საქართველოს თანამეგობრობაში შემოვმავალ ყველა ეთნოს ჩვენი მეფეები ხელმწიფის იმას არ არსებობდნენ რა. მეფის ხელისუფლებას აბსოლუტურად ესეთი რამე გამორიცხულიებო რა. დიდი თანამეგობრობა შეიქმნა. ევროპა ჯერ არ მისულა იმ პრინციპებამდე, რაც ჩვენ ყონა მაშინ თანამეგობრობაში. ოსებს რამოდენიმე მეფე ხავდათ, ესე უნდათ, რა ქვია, სომხებმა თვითონ მოითხოვეს საქართველოს სამფოში შემოსვლა და სომხთა მეფის ადგილზე მჯდომი იჯდა ადამიანი, რომელსაც კავშირი ჰქონდა ეთნიკური კავშირი სომხებთან და ის მართავდა იმათ. ეკლესია სრულიად თავისუფალი იყო, დავით აღმაშენებელს ხელი ჰქონდა გადახვეული იმაზე, რა ქვია, ერთ-ერთ სომეხ ბერზე და იმან უთხა დახსნილი ვარ და მეფე არ შეგაწუხოდა. შენი დახსნილობა, ანუ ვითომ ესე იგი მოხუცი ვარ და შეიძლება სული მქონდესო და შენი დახსნილობა არ მომიშალოს ღმერთმო, ისე უყვარდა ადამიანი, ვითომ ეს პატიოსანი იყო. შეიძლება მის საწმუნებას კი არ იზიარებდა ეს პოილია, რომ დავით აღმაშენებელი სადაც ლოცულობდა მუსულმანებთან ერთად ეს პოილია. მაგრამ ანუ რისი თქმა მინდა, ეს ჩვენს ბუნებაში ააღდეს და დავით. აი რასაც შენ მაპატია რომ შენობით მოგმართავ, ვიტომ რომ მე ასაკის თვალსაზრისით რა. რასაც შენ ამბობ, რომ ეს არის პატრიოტიზმი, კიბატონო, პატრიოტიზმი დავარქვა. მე ვამბობ, რომ ეს ნაციონალიზმი ერთმნიშვნელოვნად არა, ეს არის ეროვნული იდეოლოგია, რომელიც მოიცავს პატრიოტიზმს, ნაციონალიზმს, საჭიროა ლიბერალიზმს, საჭიროა იმას. ეს არის იდეოლოგია, რომელსაც უნდა მოვიდეს ხელისუფლების სათავეში ისეთი ადამიანები, ვისაც დაბუძგავს წმინდა ნინოს ხათთან მისვლისას და რომლებიც ბატონო შეიძლება გარდა გულს. აი ის, ნუ არ იქნება ნაციონალური ზღუდავს, ბატონო, რე არ გულს. არა, ერთი წუთი, არა. ანუ ვინც გადაწყვეტილების მიღების დროს ბოდიში, ხა ეს პირობითია, ხა ეს პირობითია. ხო, თუ შეიძლება დავასრულო. გადაწყვეტილების მიღების დროს იქნება ესეთ ფიქსი კი არა, აი ეხლა მე რა შემხდი? აი ეხლა ჩემი სამშობლოსთვის მე როგორ გავაკეთებ ამას? რამდენად მომგებიანი იქნება ეს ჩემი სამშობლოს ინტერესებისათვის? ეტატისტური ინტერესებისათვის და ეთნიკური ინტერესებისათვის, ასევე სამოქალაქო ინტერესებისათვის. მაგრამ თქვენი ხელმოგებით რა არის საუკეთესო? მე ჩემი ხელმოგებით რა არის საუკეთესო? საქართველოს თავისუფლება საუკეთესო რა და აი ივანიშვილი მეორე მე ვიცი რა არის საუკეთესო. ხო და მაგას ვამბობ, არის ობიექტური რაღაც ეროვნული არა, პიროვნული არა, არსებობს კიდევ საერთო კათილი. საერთო, აი, იცით რა, კიდევ ვამბობ, წეღანაც თქვი, რაღაცა საერთო მახასიათებლები კეთილდღეობის რა. იცით რა, რო აი ვირტუალური კეთილდღეობაზე არა ლაპარაკი, ლაპარაკი არის კეთილდღეობაზე, ის რეალურ კეთილდღეობაზე. ბატონო, დავით სამაშოვრო, რეალურად. არა, მე დავითსაც უთხარ, რომ დავითი, რასაც ამბობ, ბევრი რამე არ დავითახმედო, თქვი ბევრ რამეში, მაგრამ ძალიან ბევრ რამეს ვიზიარებ. და კიდევ ვამბობ, ეს რასაც ამბობს, რომ ერები კარგად უნდა ცხოვრობდნენ ერთმანეთთან, ეკონომიკური კავშირები უნდა ჰქონდეს. კი ბატონო, ოღონდ საფუძველი აქ უნდა იყოს. ჩვენ უნდა ყავდეს ეროვნული მთავრობა, ეროვნული ხელისუფლება. ეროვნული ხელისუფლება თუ არ გვეყოლება, არც ის ინტერნაციონალიზმი გამოგვადგება, კოსმოპოლიტიზმი ხო არ გამოგვადგება და ასე შემდეგ. აი აქ აგერ ამ ადამიანმა რაც დასვა ეს ინტერესები, ეს ინტერესები
ეს აი წეგან კიდე სხვა ამ ახალგაზრდა კაცი ხო იმანაც ინტერესებზე დასვა. არის ხო რაღაც დაჯგუფებების ინტერესები რა. გინდეს დაარქვი, გინდის დაარქვი, რაც გინდა დაარქვი. ამ ინტერესებს მხოლოდ გაუკვლავდება ის, ვინც ფიქრობს სხვა ინტერესზე რა. აი დაბუძგლაზე ფიქრობს რა, რაზეც მე ზოგადად გეუბნებით რა. შეიძლება წმინდა ნინოს ხატი შეიძლება აი მე ვამბობ რომ მოწმუნე არ არის რა, ჩემი მეგობარი, რომელიც ჩემი მოადგილე იყო რა ეს პარტიაში. მაგრამ წმინდა ნინოს ხატს ის ის რა ქვია ემოციის გარეშე ვერ უყურებს. არ შეიძლება, იმიტომ რომ იმისთვის შეიძლება ის ღმერთთან კავშირის არ არის, იმიტომ რომ ღმერთი ასავს, მაგრამ ის თავის წინაპრებთან კავშირია. ის უყვარს ძალიან მომენტია, მაგალითად რეგენტურად განსხვავებულობა წარმოგენეტიკურად განსხვავებული, მაგრამ გარემოში არის. ამ გარემოში და კიდე ნაციონალიზმი რა, ჩვენ ხო მომავალზე უნდა შევთანხმდეთ, ხო ჩვენი მომავალი არის. ის ნაციონალიზმი მარტო წარსული და დღევანდელობა ხო არის? უმთავრესი რაც არის ეს ჩვენი მომავალია, ხო? ჩვენ საერთო მომავალზე უნდა შევთანხმდეთ. საერთო მომავალი გვინდა ჩვენი შვილებისთვის, ხო ეგრეა? და ჩვენი შვილებისთვის მაქსიმალურად უნდა გავაკეთოთ კარგი. აი ეს არის ეროვნული იდეოლოგია ამისთვის იღწვის და გამორიცხულია რა. თუ თქვენ აი თქვენი შვილის აი სამი დამოკიდებულება არ აქვს ეგოისტური და აქვს რომ მოდი მილიარდებს გავხდი და არაუშავს მამალაძეები, ივანიშვილები, ბოჭორიშვილები სიღატაკეში იყვნენ. მაშინ ეს თავისთავად არ არის ნაციონალისტური. ეს თავისთავად ეგოისტურია, ხო ეგრეა? მაგრამ თუ თქვენ თვლით რომ მოდი ესენი ჩემი შვილი ვერ აი გონებრივი ადამიანის მხრიდან რა, ჩემი შვილი კარგად ვერ იცხოვრებს, თუ ბოჭორიშვილის ვერ იცხოვრებს და იქ ჩიჩუა კარგად ვერ იცხოვრებს, ხო? მანჯავიძე. მაშინ აი ეს უკვე ის არის რა, სულ სხვა მოვლენაა. ატენდავით ციკიც მიდის. მიგაგებით რომ საფოს ჩემბერლენის შუმას კარგად უნდა იცხოვროს, ივანოვის შუმას კარგად უნდა იცხოვროს. არა, მაგაშია საფს, მაგაშია საფს, მაგრამ ჩვენ ხედავთ რა, ინტერესები იყო შევარნაძე თავრობის დროს, ხელისუფლების დროს, შემოიტანეს კანონი, მისეს ქართული მიწის გაყიდვის კანონი შემოიტანეს რა. დღეს უამრავი იყიდება და კიდე აქ ლაპარაკი არ იყო, დიდი ფული ჯერა შემოსულა რა, რომ შემოვა 300 მილიონი, 400 მილიონი, რომელი კახელი გაუმკლავდება რა, რომელი კახელი, რომელიც აი მაქსიმალურად წნეხის ქვეშ იქნება და გაყიდვის თავის იმას რა ქვია, ვენახს და მეორე სასამთლოები შეიძლება დაარგონიკა რა. ხო ხვდებით რა, ამაზეა ლაპარაკი. ანუ ის კანონი ჩემი აზრით სახელმწიფოსთვის მიუღებელი, ხა ხალათი ის არ უნდა დავარქოთ რა, მიუღებელი. ამიტომ ის ადამიანები აი უნდა იყო ჩემი კიდევ ვამბო, სულ ვამბო ამას რა. ქართული ეროვნული იდეოლოგია იმიტომ უნდა წარმოიქმნებოდეს და იმიტომ ისტორიულად მაპატიე შეიძლება მიგზელდება, მაგრამ ისტორიულად დავაკვირდეთ, ყველა ეპოქაში არის სხვადასხვა დამოკიდებულება, სხვადასხვა ფორმულები არსებობს ეროვნული იდეოლოგიის რა. მაგალითად აი ეს ფარნავაზის დროინდელი, რომელიც უძველესი ის არის, პლასტებით შექმნილია რა. პირველი, ესე იგი, რა უხარიათ ქართველოსო, ჩვენი მეფე ყავს, ჩვენა ვართო რა. მაგროთ სვესა ჩვენს. მე რე მოდის უკვე რო ძლიერდებიან, ერთიანდებიან რას? შემოდის ქართლად ფრიადი ქვეყანა აღირაცხების, ჩოვლების ამებრ მამულისასულა. მე რე ხებაიდა დიდებაი ქართული სენისა. მე რე ის რა ქვია, კავკასიაზეა ლაპარაკი, ხო ეგრეა? და მე რე ბოლოს ეხა როდესაც დაპრობილი ვიყავით, ავტონომიას ოცნებობთ, იყო ხო ესეთი რაღაცა. დღეს რას ოცნებობთ? თავისთავადობას ოცნებობთ. თავისთავადობა არ შეიძლება ისეთი ხელისუფლების გარეშე, რომელიც დაუშვათ მიწასყიდის, რომელიც დაუშვათ სამ წელიწადში, ორ წელიწადში მოქალაქეობას აძლევს სხვა, ან ძალიან მეწოდება ქალბატონ, აი მართლა იზანგები, დედას გეფიცები, ძალიან მეწოდება რა. იმიტომ რომ აი ხო ჩვენ გამოვიდეს სოციალური გაჭირება და დღესაც სოციალური გაჭირებაში განაარმეცოდება, მაგრამ აქ მეორე მომენტია რა, რომელი ფრინველი აფრინდება, გაფრინდება და თავის ბუდეს დაუტვის. არ არის ესე რა, სამწუხაროდ არის ეს პრობლემა დღეს დღას რა რეალურად დღას ეს პრობლემა მულტიკულტურული უნდა იყოს, ამიტომ კულტურ საქართველოს დომინანტური კულტურა უნდა ინტეგრაცია მოხდეს, ინტეგრაცია უნდა მოხდეს, ამას ვერ გავექცევთ. მე ერთი საინტერესო მოვლენა მოხდა რა, მეგობარი მყავდა ჯარში, ავლაბრები ბიჭია და მერეთხელ ნუ სომეხი, მე რეთქი დავინახე რომ ეს იაგოველების წინააღმდე გამოდიოდა. ქუჩაში შევხვდა მე. რომ ველაპარაკი მითხა რა, ესეთი ძალიან საინტერესო რამე მითხა რა. ადრე იყო რომ ქართველები გამათობდით სომხები. არა, ეხა რაღაცა ისეთი მოდის რა, ჩვენ ყველა ერთად უნდა ვიყოთ. ნუ საქართველოს მოქალაქეებზე არის აქ ლაპარაკი რა. ლეპენსაც ჰქონდა ესეთი მე ლეპენის ბეორამის არ ვის რა ქვია ვიზიარებ, მაგრამ ჰქონდა ესეთი დამოკიდებულება რომ მან მიმართა ერთხელ ყველას რომ აი ვინ შემოხვედით, შემოხვედით, შემოხვედით. მოდი ახლა ის უკვე სხვები აღარ შემოუშვათ. აღ შეუძლებელია რა, საფრანგეთში უკვე ინტეგრაცია რა. აქ დღეს არის ლაპარაკი საქართველოსში ესე, ვინც ვართ, ვართ. აი ვინც მათია, ანუ ვინც ვართ ახლა ჩვენ ხო, აი უნდა შე არავით არის ავტონომიები, არავით არის რაღაცა განსაკუთრებული ისეთი. მოკლედ რა, ინტეგრაცია ჩვენთან რა. ჩვენ კი, ჩვენ კი მაქსიმალურად რომ
ну, рагаца ჩვენი ინტერესების რეალიზაცია. ამისთვის არის ხელისუფლება საჭირო, რა. აუცილებელია საქართველოსში არსებობდეს პოლიტიკური ორგანიზაცია, ანუ ორგანიზაციები, რომლებსაც შექმნია ეს ახალგაზრდები, რომლის ბირთვის იქნებიან ახალგაზრდები, რომლებსაც ესა აქვთ გათავისუფლებული და ისინი უნდა მოვიდნენ ხელისუფლების სათავეში. მათ უნდა ქონდეთ აი ეს გზნობა, ეს რა ქვია, აუცილებლად გამჯდარი. ის აი დაუშვათ ამერიკის შეერთებული შტატები მოკავშირეა. მე ვფიქრობ, რომ დღეს ამერიკის შეერთებული შტატები რომ არ იყოს, უცბად რომ ჩაიძიროს, დაიღუპება მსოფლიო. რუსეთი, ჩინეთი შეჭამს, მუსულმანები შეჭამენ მსოფლიოს, ებრაელები გნებავთ, არ ვიცი ვიღაცები. მაგრამ აქ მეორე მომენტი, ამერიკის შეერთებული შტატების მოკავშირეა, ხო? რაღაცას ის გთხოვს, მაგრამ შეხო გაქვს რაღაც თავმოყარეობა, რომ რაღაცა გააკეთო და რაღაც არ უნდა გააკეთო, ხო? აი დაუშვათ არის რა უამრავი რაღაცეები რა, რომ იქ მიდის ვაჭრობა, რაღაცაში დაუთმო, რაღაცაში არ დაუთმო. თორე, აი ყველაფერში აბსოლუტურად რომ დაუთმო, როგორც შეხელისუფლებაში იყო, მიღებელია ეს, რა თქმა უნდა. ერთადერთი აბსოლუტურად, მაგრამ აი ესე პოლიტიკური ინტერესი და პოლიტიკური სტრატეგია ესე რომ და აი რომ იდეოლოგიის საფუძველი გადაშენება და პოლიტიკური ძალაში. აი მე შეიძლება ვიყოს პოზიციაში. აი მას ვერ ხედავ რა, კონკრეტულად არ იჩივს სამწესი. ეხლა მაგ თემაზე არ ყოფილა ეს საუბარი. ნაციონალიზმი და ინტერნაციონალიზმი. მაგთემაზე ბოდიში თუ გნებავთ, მაგ წიგნი დაწერილი, მოგართმევთ ელექტრონულ ვარიანტს, გამომცემლობა ქონია, თუ გნებავთ, ერთად გამოგცემთ. თუ მოგეწონება, თუ არ მოგეწონება, როგორც ის შეკითხვები არის, მოკლე ძალიან თოშთა შეზღუდულებულად, თუ შეკითხვები რომ გავაგზავნოთ, როგორი მაინც ისე მივიდოთ ამ თემაზე დისკუსიას და თქოს ვერ მოჩვენეთ, რომ გავაგზავნოთ, თუ დროში შეზღუდული შემოთავაზება იქნება თქვენს ორგანიზაციასთან. дискуссиის რეჟიმში, მინაც დებატების რეჟიმში, მიმართულობა და ჩვენ ისევ ერთად ერთი დიდი შეხვედრა მინიმუმ ალკინი დავაგეთოთ. რომელსაც რომელზეც გამიხვიოთ კიდე ისეთ თემებს, რომელზეც ვერ შეჯერდით, რასაც სხვადასხვა ვუყურებთ და მიიღოთ რაღაც კონდე ისეთზე საჭირო არის საკითხის. შემოთავაზება იქნება. ძალიან კარგი შემოთავაზება. მე ძალიან მას გაგზავნა და იქითაც არ ჩანს პირიქით დღეს მოვხვდეთ საერთოდ. და შევრიგდეთ რა ასე თვალი ხეს. რა შეფოთი ძალიან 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 ძალიან. ერთი მიდა თქვა, აუცილებლად მიდა თქვა, ეს ძალიან გთხოვთ ყველა მომისმინეთ რა. სალამ დავიშლებთ. აი რო უყურებ ჩვენს ტელევიზიებს და ბედნიერება რა ქვეყანაში, ბედნიერება, საინფორმაციოს უყურებ და უბედურება, ეს გადაცემებს უყურებ და ბედნიერება, მინდა აი საერთოდ მინდა ჩვენ ყველამ გავითავისოთ. ეხლა მე განა ჭუას ვიდმეს ვარიგებ და რაღაც ეს ყველა ვიცით, მაგრამ სულ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ ეხლა ბედნიერები არ ვართ, იმიტომ რომ ჩვენი ტერიტორიები არის ოკუპირებული რა. ჰარი ჰარალეს დრო ეხლა არი ჰარალე, ეხლა იმ გაგებით კი არა, რომ არი ჰარალე და კი ბატონო გაერთ, მაგრამ აი ის გადაცდენები და ზედმეტები მოსდით რა ადამიანებს. ჩემი აზრით ესეთი. ჩემი აზრით რა, აუცილებელი ჩვენ როგორც ნაცია ვერ ჩამოვყალიბდებით, ვერ ვიარსებებით, ჩვენ თუ არ დავიბრუნებთ ჩვენი ღირსება რა. ამის გარეშე გამორიცხულია. გამორიცხულია ჩვენი ბედნიერება რა. აფხაზეთი და ჩრდილო ქართლი თუ არ დავიბრუნებთ. დანარჩენებზე მე ვილაპარაკოთ რა. აი ეს არის სულ. დიდი მადლობა.